ასო ტუალეტში ვარ ეხა და რო გამოვალ დაგირეკავ. დე ვიღაცაა კარზე. გამარჯობა. თქვენ ხართ ხო ჩალიჩა სანტექნიკი? მობრძანდით. არა ქალბატონო, მე მერაბი მქვია. ჩალიჩა თვითონ იცით სანტექნიკის კომპანია სადაც ვმუშაობ. ა, თვითონ ფირმის სახელია ჩალიჩა? ხო, ცოტა კი ავირიე, ხო? აი იქით ხელმარცხნებარე ვანა ტუალეტი. აი შემობრძანდით. დე ტუალეტში ვარ, რას აკეთებ? ა, გაუმარჯოს პატარა ბიჭი. გამარჯობა. არა უშავს, რომ არ ვიყურებით მანდეთ. მოკლედ, აი ეს არის ხელსაბანი, ხო და სადღაც მე მგონი რომ წყალი წვეთავს რა, იმიტომ რომ მე დილაობით მხვდება ხოლმე სველი იატაკი და აი ნახეთ ნესტიანია მე მგონი ქვემოთ კედელიც. აი. აჰა, გასაგებია, ეს წყლის მილის ამბავია ყველა ვარიანტში. ამას დიაგნოსტიკის აპარატით დავადგენთ ჩვენ, რა ადგილას არის უცბად და მარტივად მოგვარდება. აპარატით. აჰა. ხო, ეხა მე თქვენ კომპეტენციაში არ ვერევი ნამდვილად. ვაიმე კიდე რა მინდა. მე თქვენ დაგირეკეთ იმის რა ქვია, საკანალიზაციო მილის გაწმენდაზე. ხო, იმიტომ რომ ახლა აგერ ჩემ ბიჭს ცოტა პრობლემური კუჭნაწლავი აქვს, ხო და ამას თუ შეკრულებები და რაღაცები დაიწყო, მერე ხო საერთოდ და ბარეღამ ესეც მოვაწესრიგოთ თუ შეიძლება. დე, რებებს ამბობ? გადით რა ორი წუთი და გამოვალ. სად გავიდეთ კაცო? დიაგნოსტიკას აკეთებს ვერ ხედავ. ქენი უცბად და გადი მიდი. აუ, ახალი შემოსული ვარ. იყავი მაშინ ახლა რა გავაკეთო? არ ვიშლი შენ ხელს. აჰა. აი, ნახეთ ქალბატონო, ეს მწვანე მილი არის გამსკდარი. აქედან წვეთავს და ესასვერებს კედელსაც. აი, შეხედეთ. დედა, ჰაერიც აქედან ეპარება თუ რა ხდება, არ ვიცი. ონკასაც რომ მოუშვებთ კაცო, რაღაცა თხრიალის ხმა აქვს თავიდან. გაჩვენებთ ეხლა. ხო, ეს არ იყო თხრიალის ხმა. აი უყურეთ.